ჩვენ ვართ მე-11 კლასის მოსწავლეები. დღეს ჩვენ წარმოვიდგენთ ელექტროლიზის ამსახველ ვიდეოს. ჩვენ წინ წარმოდგენილია სპეციალური უჯრედი, ფიცები და მილები. ჩვენ ასევე გამოყენებული გვაქვს დენის წყარო. ჩვენ ასევე გვაქვს შპრიცები, რომელშიც მოთავსებულია გამორთული წყალი და როდესაც უჯრედს უერთებთ დენის წყაროს, იწყება ელექტროლიზის პროცესი. ელექტროლიზის შედეგად მიიღება წყალბადისა და ჟანგბადის ატომები. წყალბადისა და ჟანგბადის ატომები შესაბამისად გადადის ამ შპრიცში, რომელშიც უკვე ჩანს ბუშტებიც კი. ელექტროლიზი ქიმიური მოვლენაა, რომლის დროსაც წყალი იშლება წყალბადისა და ჟანგბადის ატომებად. მობილობით ვხედავთ ელექტროლიზის პროცესს პრაქტიკაში. წყალბადისა და ჟანგბადის ატომები ბრუნდება შესაბამის შპრიცში. ელექტროლიზი ქიმიური მოვლენაა, რომლის დროსაც წყალი იშლება ჟანგბადისა და წყალბადის ატომებად. ჩვენ ამ მოწყობილობით ვხედავთ ელექტროლიზის პროცესს პრაქტიკაში. всё, იტყვი. აჰა. წყალბადის შესაბამისი ნივთიერება გადადის ამ შპრიცში, რომელშიც ანუ და ჟანგბადის ატომები ბრუნდება ისევ შესაბამის შპრიცში. ჩვენ ამ მოწყობილობით.